გაჩვენებ სურათს, 10 წამი დააკვირდები და შემდეგ დაგისვამ ხუთ შეკითხვას სურათის მიხედვით. მზად ხარ? კი. კარგი, დავიწყოთ. მორჩა დრო? აბა პირველი კითხვა, რა ფერის კაბა ეცვა გოგონას? სტაფილასფერი. წითელი. აბა კარგად დაფიქრდი. შავი. რა ფერი ეცვა? შავი არა? არა, შენ უნდა მითხრა საბოლოო პასუხი. შავი. კარგი. რა ფერის ლაქი ესვა ხელზე? წითელი. დარწმუნებული ხარ? კი. კარგი. ფეხზე ტატუ ჰქონდა? არა. ხელზე ქონდა. ფეხზე არ ჰქონდა? არა. კარგი. რომელი საგზაო ნიშანი იყო სურათზე? სტოპ. ნამდვილად. ბიჭს ზურგჩანთა თუ ეკეთა? კი. კი ეკეთა. ორი სწორი და სამი არასწორი პასუხი გაქვს სამწუხაროდ. ვერ მოიგე წარმატებები, მადლობა. მადლობა, ნახვამდის.